ფეხის ტკივილები მაქვს და მუხლების ტკივილი. ძალიან ტკივა მუხლები მეჭიმება და ვეღარ დავდივარ. მიჩიქრდება და ხანდახან ზოგჯერ სიცხესაც მაძლევს. მე მჭირდება ოპერაცია, მაგრამ იმის საშუალება არ გვაქვს, რომ ოპერაცია გავიკეთო. დიდი თანხა სჭირდება. როგორც სხვა ბავშვები დადიან, ისე მინდა რომ მეც ჭეკვაზე ვიარო. 11 წლის ნინოს ყოველი ნაბიჯის გადადგმა ძალიან უჭირს და საშინელ ტკივილს ქრუს. ბავშვს ფეხები აქვს გამრუდებული, კერპები მთლიანად ებრიცება სიარულის დროს, საშინლად კოჭლობს და მალე იყნება. ქუსლებზე ნახეთქები უჩნდება, რომელიც უჩირქდება და სისხლის დის. თუ ჩვენ ამ ლამაზ გოგონას ფეხებზე ოპერაციის გაკეთებაში რაც შეიძლება მალე არ დავეხმარებით, ის შესაძლოა სიცოცხლის ბოლომდე ხეიბრად დარჩეს. გარდა ამისა, ბავშვს შარდის ბუშტის დისფუნქცია აქვს. ეს კი იმას ნიშნავს, რომ გოგონა იძულებულია პამპერსი იხმაროს. ამ პრობლემის მოსაგვარებლად კიდევ ერთი რთული ოპერაცია სჭირდება. ოჯახს ფული არ აქვს, მკურნალობის ხარჯები რომ გადაიხადოს. ფაქტობრივად, სოციალური შემწეობითა და შვილის პენსიით არსებობენ. მეგობრებო, ახლა მათ თქვენი თანადგომა ძალიან სჭირდებათ. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.